როგორ აამუშაო შენი იდეა, როგორ დაგეგმო შენი წარმატება, როგორ დაეუფლო ურთიერთობის ხელოვნებას, შემოუერთდი ჩვენს ფორუმს, შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. რადიო იმედზე. საღამოშიდობისა მოგესალმებით ყველას, მისი რადიომოღებიც მომართულია იმედის ტალღაზე, გვისმენთ ინტერნეტის მეშვეობით მისამერძე რადიო იმედი წერტილი. მოგესალმებით ყველას, ნინი ხუგაშვილი და PR კლუბის მხარდაჭერით წარმოგიდგენთ გადაცემას PR ფორუმი. ჩვენ ტრადიციულად ერთმანეთს ხვდებით ხუთშაბათობით საღამოს 7 საათიდან და მიმოვიხილავთ იმ თემებს, რომელიც სხვადასხვა კუთხით უკავშირდება საზოგადოებასთან ურთიერთობას. დღეს თქვენს ყურადღებას შევაჩერებთ ბიზნესის სოციალურ პასუხისმგებლობაზე. როგორ ფიქრობთ თავად თქვენ, რა კუთხით საჭიროებს დღეს ჩვენი საზოგადოება ბიზნესის ყურადღებას და დახმარებას? დაგვირეკეთ პირდაპირ ეთერში ნომრებზე 292 1188 292 1189 და გაგვიზიარეთ თქვენი შეხედულებები. ჩვენ ახლა ალბათ ძალიან ბევრი კომპანიის წარმომადგენელი გვისმენს და იმეც ვიტოვებ, რომ გაითვალისწინებენ კიდეც თქვენს გამოხმაურებას. ხო თუ არაფერი სტუდიაში მყავს ერთ-ერთი წარმომადგენელი, რომელიც ნამდვილად ყურად იღებს თქვენს მოწოდებებსა და მინიშნებებს, ამაში დარწმუნებული ვარ. ბიზნესის სოციალური პასუხისმგებლობა როგორც წესი გამოხატულია ძირითად შემთხვევაში ქველმოქმედებით, როგორ უცხოური გამოცდილება და როგორ მას ფეხს ქართული კომპანიები დაიყენებენ თუ არა, როგორც მხოლოდ PR-ის შემადგენელი ნაწილი, ანუ მიდგომები და ექსპერტთა შეფასებები იქნება აუცილებლად ჩვენი უახლოეს მომავალში ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი თემა და შევაჯამებთ კიდეც მას, თუმცა დღეს ერთ-ერთი ქართული კომპანიის მაგალითზე შევეხოთ მოდით ამ თემას. მოდით მოვისმინოთ სტუმრის რეგალია და დაუბრუნდეთ პირდაპირ ეთერში. თათა მურჩილაძე, ახალი ნათების PR-ი, განათლება, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, დიპლომატიისა და საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი, მაგისტრი, წარმატების ფორმულა, შრომის მოყვარეობა, საქმისადმი სიყვარული, სწავლის მოთხოვნილება, კონტაქტურობა. საღამოშიდობისა, თათა მურჩილაძე, ახალი ნათების საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელი დღეს ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით თათა და დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო, გამხდარიყავით დღეს ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ნინი, პირველ რიგში თქვენ გიხდით დიდ მადლობას რომ მომიწვიეთ, მიუხედავად იმისა რომ ახალი ნათება და იმედი ძალიან დიდი ხანია არიან პარტნიორები, მე პირველად ვარ თქვენ სტუდიაში და რა თქმა უნდა წარმატებებს გისურვებთ თელს რადიოს კოლექტივს და თქვენს გადაცემას. კეთილი იყოს თქვენი ფეხი, თქვენი ხმა ჩვენს ეთერში, ჩვენი საზოგადოებისთვის და ზოგადად ჩვენთვისაც. თათა, მოდით პირდაპირ თემაზე რომ გადავიდეთ. მე კიდევ ერთხელ დავაანონსებ ტელეფონის ნომრებს 292 1188 292 1189. დღეს ჩვენი თემაა ბიზნესის სოციალური პასუხისმგებლობა და თუ თქვენ დაგვირეკავთ და გაგვიზიარებთ თქვენ შეხედულებებს, რა კუთხით საჭიროებს დღეს ჩვენი საზოგადოება ბიზნესის ყურადღებას და დახმარებას, ვფიქრობ ძალიან კარგი იქნება. ახლა კი მოდით გადავიდეთ პირდაპირ საქმეზე. რას ნიშნავს, რა არის ბიზნესისთვის სოციალური პასუხისმგებლობა და რისთვის იყენებენ? ზოგადად აქ ჩაგიკითხებით, ეს არის თუ არა სარგებელი კომპანიისთვის, ისევე როგორც საზოგადოებისთვის ბუნებრივად და რაში გამოიხატება ეს? პირველ რიგში მოდით მე დავიწყებ თქვენი ტექსტით, რაც შესავალში თქვით, რომ რატომღაც მართლაც ბიზნესის სოციალური პასუხისმგებლობა ძალიან ბევრს ესმის როგორც ქველმოქმედება. თუმცა ეს ასე არ არის. ბიზნესის სოციალური პასუხისმგებლობა არის მუდმივი ვალდებულება ამ კომპანიისაგან, რომ ეს თავისი საქმიანობით ის ეთიკური პრინციპების დაცვით განახორციელებს თელ თავის საქმიანობას, არა მხოლოდ საზოგადოების, არამედ საკუთარი თანამშრომლების მიმართაც. რაც შეეხება იღებს თუ არა სარგებელს, რა თქმა უნდა, კომპანია იღებს ამით სარგებელს, ჯერ ერთი იმას, რომ ლოიალობის განცდა ჩნდება საზოგადოებაში, იმის გამო, რომ ეს კომპანია არა მარტო ვთქვათ აკეთებს ბიზნესს, არამედ აკეთებს ბევრ კეთილ საქმიანობას. თუმცა არის ისეთი შემთხვევებიც, როდესაც სამწუხაროდ საუბარი უფრო მეტია, ვიდრე საქმე რეალურად. არის ისეთი შემთხვევები, როდესაც კომპანიები თავად არ ახდენენ ამ ფაქტების აფიშირებას. ასეთებიც არის, გეთახმებით, ჩვენც გაგვიკეთებია, მათ შორის ასეთი რაღაცები, რომ არც გვითქვამს, არც ჩაგითვლიათ ეს უბრალოდ საჭიროდ. გასკებებ, თათა ბიზნეს ორგანიზაციები როგორც წესი სხვადასხვა მეთოდით ახორციელებენ საზოგადოებრივი იქნება თუ სოციალური პროექტები, შესაძლებელია იყოს რაღაცა ფინანსური დახმარება, საკუთარი პროდუქცია, სერვისი, სხვადასხვა ტექნიკური აპარატურა თუ მატერიალური რესურსები. რეალურად ეს არის თუ არა კომპანიისთვის ეთიკის და მისი კულტურის ერთ-ერთი ნაწილი, თუ არის უბრალოდ ხერხი კიდევ ერთხელ რომ ჩავსვაგ ის რომ გამოიყენოს მან გაპიარებისთვის, თუ კომპანია რომელიც არის უკვე შემდგარი ბაზარზე, თამამად შეუძლია განახორციელოს სხვადასხვა პროექტი და მას აქვს ამბიცია რომ არის ძლიერი კომპანია, უნდა იყოს თუ არა მის ბიუჯეტში ყოველთვის გათვალისწინებული ესე თუ ის ხარჯი ამ მიმართულებით. კი, აუცილებლად მაგალითად ახალი ნათების მაგალითზე გეტყვით, რომ ჩვენ
მე ელემენტარულად ეხა როგორც PR-ის განყოფილების ხელმძღვანელს არც მქონდა თქვათ ნასწავლი ამ მიმართულებით თუ რა არის სოციალური პასუხისმგებლობა რისთვის იყენებს როდესაც ახალნათებაში ეს უკვე ხდებოდა მას შემდეგ რაც კომპანია გახდა წარმატებული გახდა ბიზნესის სფეროში ესეთი აქტიური გარდა იმისა რომ თქვათ შემოქონდა ესეთი სიახლეები ნერგავდა ასიახლეებს ნერგავდა ზოგადად ბაზარზე. გარდა ამისა, ჯერ კიდევ მაშინ ვაკეთებდით სხვადასხვა სოციალურ ნაბიჯებს ვდგამდით, ვეხმარებოდით სხვადასხვა ადამიანებს, თუნდაც კომპანიაში შიგნით და რაც შეეხება მიმართულებებს სოციალური პასუხისმგებლობა არ გულისხმობს რა თქმა უნდა მხოლოდ ქველმოქმედებას გულისხმობს აუცილებლად პირველ რიგში თანამშრომლებზე ზრუნვას რადგან ისინი არიან პირველ რიგში მისი მომხმარებელი და მათზე დგას რეალურად ეს კომპანია გულისხმობს გარემოს დაცვით სხვადასხვა აქტივობებს რადგან ჩვენი გარემო ჩვენი დედამიწა გვჭირდება კიდევ დიდხანს და ამიტომ გვინდა გავფრთხილდეთ მას და ასევე გულისხმობს დახმარებას და ასევე გულისხმობს რა თქმა უნდა ჯანსაღი თაობის ზრდას და ამ მიმართულებით სხვადასხვა აქტივობების დაგეგმვას. Მეცით რა მეინტერესებს ამ შემთხვევაში გნებებთ ეს იყოს თქვენს მაგალითზე რომელიმე კონკრეტულ მიმართულებაზე კეთდება ხოლმე აქცენტი თუ შესაძლებელია ამ შემთხვევაში ვარირება. მაგალითად თქვენს მაგალითზე როგორ ხდება თქვენი კომპანიის. ირჩევთ მხოლოდ ერთ მიმართულებას. მაგალითად ამოსავალი ვნახოთ გარემოს დაცვაში რადგან პროდუქცია რომელსაც თქვენ ყიდით ასე ვთქვათ მის მამოძრავებელი მთავარი ძალა ისე და ისე ბუნებას უკავშირდება ჩვენ შევეცადეთ და ქონდა რაღაც სურვილი რომ ერთი პერიოდი რომ აგვეღო ერთი მიმართულება მაგრამ ისევ საზოგადოებიდან გამომდინარე და ისევ იქ არსებული პრობლემებიდან გამომდინარე ვერ შევინარჩუნეთ მხოლოდ ერთი კურსი და მოგვიწია მისი გაფართოება და გადახალისება სხვადასხვა მიმართულებით რადგან გარდა გარემოს დაცვის არსებობს იქ ადამიანები რომლებსაც ჭირდება დახმარება არსებობენ დაავადებული ადამიანები არსებობენ ადამიანები რომლებსაც არ აქვთ ზოგადად ნატურაც არ აქვთ და ამიტომ სოციალურად დაუცველია გარდა ამისა ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ იგივე ვასწავლოთ სკოლის მოსწავლეებს ახალგაზრდობას თუ როგორ უნდა გამოიყენონ ეს სანათი საშუალებები და განათება ისე რომ მათ იმეცადინონ და თან ეს თვალები არ დაეძაბოთ თქვათ და ამ ხრივაც ქონდა ჩვენ აქტივობები ჩვენ შემოვიტანეთ სანათი საშუალებების თელი სერია რომლებსაც ეტალონი სანათები დავარქვით და იყიდებოდა ესეთი სლოგანით ჯანმრთელი თვალები ნათელი აზრები ეს იყო მაგიდის სანათები სპეციალურად ბავშვებისათვის და ესეთი მუშა გარემოსთვისაც ასე გათვლილი რომლებიც ესე იყო მორგებული თვითონ ეს სინათლის დახრა შუქი ფერი და რაღაც ყველაფერი რომ თვალს არ ძაბავდა კითხვის და მუშაობის მომენტში ამ შემთხვევაში მომხმარებლის კომფორტზეც არის აქცენტი ხო თავისთავად გაკეთებული რა სიტუალისწინებთ ასე დროს როდესაც დამტკიცებულია მაგალითად ბიუჯეტი კონკრეტული აქტივობებისთვის მაგრამ არ არის უფრო ზოგადად უფრო ღრმად მითითებული მიმართულება საკუთარი ინტერესები თუ მარტივად რო თქვა საზოგადოების დაკვეთაზეც მუშაობთ. არის ეს როგორ გიკავშირდებიან, როგორ გაწვდენენ ხმას, შესაძლებელია ძალიან ბევრი გვისმის, ვისაც სწორედ თქვენი დახმარება ჭირდება ამ დროს. თავდაპირველად მე მინდა ვაცნობ მოსახლეობას რომ 2012 წლის უკაცრავად 2012 წლის იანვარში ახალმანათებამ დაარსა საქველმოქმედო ფონდი. ზუსტად აი ამ თვეში გარდაიცვალა ახალმანათების ერთ-ერთი დამფუძნებელი ქალბატონი ირმა გაბინაშვილი, რომელიც იყო უზომოდ ქველმოქმედი ადამიანი, ქალბატონი, რომელიც ეხმარებოდა ყველას ამ ქვეყანაზე მეზობლებიდან დაწყებული ნათესავები და მე მგონი უცხო ადამიანებსაც კი. და ამიტომ აი ამ ქალბატონის საპატივცემულოდ დავაარსეთ ფონდი. ფონდის ძირითადი დონორები არიან ისევ კომპანია და კომპანიის თანამშრომლები და სწორედ ეს ფონდი პირველ რიგში უკვე ეხმარება ამ ხალხს და როგორ მოვიპოვებთ თავიდან ცოტა რთული იყო იმიტომ რომ არ ვიცოდი თქვა სად გვეძებნა ეს ხალხი ვისაც ჭირდებოდა რაღაცა დახმარება და ვეძებდით ახლობლებში მეზობლებში აი ეს სანაცნობო წრეებიდან შემდეგ გავაკეთეთ ალბათ მასმედიის საშუალებით ერთი დონის გამოცხადება და უბრალოდ არის სამწუხაროდ ჩვენი რეალობა რომ აუცილებლად დაფიქსირდებოდა თქვენს კომპანიის ასე თქვათ სარებზე ხო მე გავაკეთეთ ანუ ჯერ Facebook-ით დავიწყეთ და მე უკვე როდესაც საკმაოდ დიდი აქცია დავგეგმეთ
გაგმეთ, ეს იყო ლეიკემიის დაავადებული ბავშვების დასახმარებლად. აი სწორედ მაქედან უკვე გახდა ცნობილი ფართო საზოგადოებისთვის, რომ არსებობს ეს ფონდი და რომ შეგვიძლია დახმარება. შესაძლებელია რომ მოგმართონ რაიმე ფორმით და რა ფორმით ხდება ვთქვათ მომართვა და დაკავშირება საჭიროების შემთხვევაში. ძირითადად მოდიან ხოლმე სათა ოფისში, ტოვებენ წერილს, ან მიმართავენ Facebook-ის გვერდზე ადმინისტრატორს და შემდეგ განიხილება უკვე ეს წერილები. ძირითადად აი ამ ორი ფორმით ხდება მომართვა. გასაგებია. თქვენ განგიხორციელებიათ თქვენი მოღვაწეობის ფარგლებში ასე ვთქვათ სხვადასხვა მიმართულება, აქცენტები ხშირად კეთდებოდა ეკოპროექტებზე, საქველმოქმედო ფონდი ახსენეთ, ჯანმრთელობასთან დაკავშირებული კამპანიაც არაერთხელ მახსოვს თქვენი კომპანიიდან და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი, რომელიც ზუსტად ხვალ უნდა დადგას და შეიძლება გვესაუბრეთ დედამიწის საათზე, რა როლი გაქვთ ამ შემთხვევაში და რას ნიშნავს ის და რას ახსენებს ეს დღე ჩვენ ყველას. ძალიან დიდი სიამოვნებით. დედამიწის საათის სპონსორი ახალი ნათება, ოქროს სპონსორი ახალი ნათება გახდა 2012 წელს. 2012 წელი ჩვენ გამოვაცხადეთ მწვანე ინოვაციის წლად, რაც გულისხმობდა, რომ აი ამ წლის განმავლობაში იანვრიდან მოყოლებული დეკემბრით დამთავრებული კომპანიამ ჩაატარა არაერთი მწვანე აქცია და ძალიან ბევრი ღონისძიება. და აი ამ მწვანე თემაზე, გარემოს დაცვის თემაზე და ერთ-ერთი ამ მწვანე ინოვაციის ფარგლებში იყო ზუსტად ეს დედამიწის საათის სპონსორობა. თვითონ დედამიწის საათი უკვე თუ არ ვცდები 7-8 წელია რაც სოფლიოში ტარდება და ის პირველად სიდნეიში WWF-მა ჩაატარა, როდესაც აი ეს ერთი საათით ჩააქრეს შუქები, რომ დაესვენა ამ ჩვენს დედამიწას და შემდეგ უკვე ეს აიტაცა მთელმა მსოფლიომ. წელს ფიქრობენ, რომ იქნება ყველაზე დიდი გამოხმაურება, რადგან თორცდები მსოფლიოს ქვეყნების 80% იქნება ჩართული და ესეთი ყველაზე ღირსშესანიშნავი ძეგლები, ვთქვათ, ქალაქების სიმბოლოები, კულტურული დაწესებულებები და ასე შემდეგ ყველაფერი ქრება. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს წელს, რომ ჩაქრება ასევე თბილისშიც, მინიმუმ ანძა და მშვიდობის ხიდი გვინდა, რომ იმის გამო რომ დაფიქსირდეს ეს ყველაფერი და გარდა ამისა ეს კონკრეტული ღონისძიება, რომელსაც ახალი ნათება აფინანსებს, ტარდება შერატონში, როგორც თბილისში, ასევე ბათუმში და იქაც რა თქმა უნდა ჩაქრება შუქები. და აი ამ ერთი საათით გვინდა რომ დავასვენოთ დედამიწა. მიუხედავად იმისა, რომ მე ვარ წარმომადგენელი კომპანიისა, რომელიც 365 დღე წელიწადში ვაღადებთ, რომ ანთეთ გაანათეთ, ეს მაინც გვჭირდება ეს ერთი საათი, რომ ხალხს გაუჩნდეს იმის შეგრძნება, რომ უნდა რაღაცნაირად თავის წვლილი შეიტანოს გარემოს დაცვით აქტივობებში. ვიდრე ჩვენ რეკლამაზე გავალთ, რომელ საათზე იგეგმება ეს, როდის უნდა ჩავაგროთ შუქი გვითხარით და შემდეგ 9:30-დან 10:30-მდე უნდა ჩააქროთ შუქი და გარდა ამისა ნებისმიერ მსურველს, ვისაც აქვს სურვილი, რომ თავად მიიღოს მონაწილეობა, შეუძლია მრგვალ ბაღთან გაერო სახლის წინ მივიდეს. იქ არის დაგეგმილი ესეთი გარე კონცერტიც იქნება ეს მწვანე სანთლების შუქზე. ყველანი ერთად ჩააქრობენ გაეროს სახლს და იქნება ძალიან ლამაზი საღამო. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ ცოტა ხნით შევისვენებთ ბიზნესის სოციალური პასუხისმგებლობა, რა აქციებს გულისხმობს და რა ტიპის მიმართულებებს საუბრობთ ზოგადად დღევანდელ გადაცემაში, ვისწავლეთ რამდენიმე წუთით და შემდეგ PR ფორუმისა პირდაპირ ეთერში დაბრუნდება. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. საღამოშიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას გულისხმობთ გადაცემას PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. ახალი ნათების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი დღეს ჩვენი სტუმარი თათა მურჩევაძე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით თათა საღამოშიდობის და კიდევ ერთხელ მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. ჩვენ საუბრობთ ბიზნესის სოციალური პასუხისმგებლობა. არის ეს ჩამოყალიბებული რაღაც პრიორიტეტებად გაწერილი მიმართულებები, რაც უნდა გაკეთდეს თქვა აქცენტი ან სტატისტიკური მონაცემები გნება თქვა აქვს ამის? კი, სხვათა შორის მე მოვიწია ეს ინფორმაცია და ანუ კვლევა, რომელიც დაახლოებით 56 ქვეყანაში ჩატარდა, გვამცნობს, რომ ბიზნესის სოციალური პასუხისმგებლობიდან პრიორიტეტები დაალაგდა შემდეგნაირად. პირველი ადგილი მაინც ეკუთვნის გარემოს დაცვას, ანუ პირველ ადგილზე არიან კომპანიები და უპირატესობას ანიჭებენ კომპანიებს, რომლებიც ახორციელებენ გარემოს დაცვით სხვადასხვა აქტივობებს. შემდეგ ამას მოყვება განათლების გაუმჯობესებაზე ორიენტირებული კომპანიები, თუნდაც იგივე კომპიუტერული თუ სხვა ტიპის კომპანიები, რომლებიც აი რაღაცა თავის ნაბიჯებს გამენ იმისთვის, რომ ახალგაზრდობას მოუწოდონ განათლებისკენ და შეუქმნან უფრო კარგი ბაზა, თუნდაც ტექნიკური იმისთვის, რომ უფრო კარგი განათლება მიიღონ.
შემდეგ არის მესამე საფეხური ამისა, ეს არის უფრო სიღარიბესთან ბრძოლის და სხვადასხვა ადამიანების დახმარებაზე მიმართული. და შემდეგ მეოთხე არის კატასტროფების შედეგად დაზარალებული ადგილების დახმარება და ბოლოს არის მცირე ბიზნესის მხარდაჭერა. მე ძალიან მოხარული ვარ იმით, რომ აქედან პირველი სამი ახალნათებას განუხორციელებია და ვაპირებთ კიდევაც მომავალში. ძალიან კარგი. როგორი დამოკიდებულება საზოგადოების მხრიდან თავად თქვენ თუ გაგიკეთებიათ ერთგვარი შეჯამება ამის, ანუ არსებობს ზოგადი სტატისტიკა, მომხმარებლების მხრიდან ამ შემთხვევაში ნდობა იზრდება, უფრო მეტად გენიჭებთ პრიორიტეტი იმ კომპანიებთან შედარებით, ვინც ასეთი ტიპის პროექტებში საერთოდ არ არიან ჩართულნი. როგორ ფიქრობთ თქვენ? კი, ამ შემთხვევაში ძალიან იზრდება მოსახლეობის ჩართულობაც და მათი რაღაც ლოიალურობის შეგრძნებაც. მაგალითად გამოკითხული მოსახლეობიდან 66%, ანუ იგივე მარკეტინგულ კვლევას გულისხმობ, რომელიც 56 ქვეყანაში ჩატარდა. ანუ ეს ამ მოსახლეობის ამ გამოკითხულ ადამიანთა 66% თვლიდა, რომ ერჩივნათ, თქვათ იგივე მომსახურება ან პროდუქცია ეყიდათ და ესარგებლათ იმ კომპანიებისგან, რომლებიც აკეთებენ ესეთ სოციალური პასუხისმგებლობის რაღაც საქმიანობას. როგორც ჩანს, ეს აჩენს თავისთავად გაცდას, რომ შენ ხარ მონაწილე, შენ იღებ რაღაცა გარკვეულ ფინანსურ ხარს იმ შემთხვევაში, რომ ამ კომპანიამ მოახმაროს, თითქოს შეცდები, ხო, ამ პროდუქტის მოხმარებით. ნამდვილად ამაზეც ვისაუბრებ, სულ მალე. გარდა ამისა, იყო კიდევ მეორე ნაწილი მოსახლეობისა, რომლებიც თქვათ, უფრო ჰქონდათ სურვილი, რომ ემუშავათ ესეთ, ანუ თანამშრომელი უკვე უფრო ლოიალური ხდებოდა, თვითონ თანამშრომელი, რომელსაც სიამაყის განცდა უჩნდებოდა, რომ აი ჩემი კომპანია აკეთებს ესეთ რაღაცებს და მე რა ბედნიერი ვარ, რომ ამ ყველაფრის მონაწილე ვარ და მეორე ნაწილი, რომელსაც სურდა, რომ ესეთ კომპანიაში ემუშავა და არსებობდა კიდევ ესეთი ვთქვათ იგივე ინვესტორები და იგივე პარტნიორები, რომლებიც ასევე ამოყობდნენ და რომლებსაც ჰქონდათ პრიორიტეტი იმისა, რომ ვთქვათ ისეთ კომპანიებთან თანამშრომლობთ, რომლებიც აკეთებენ ესეთ საქმიანობას. რაც შეეხება ახალი ნათების შემთხვევაში, ყველაზე ნათლად ჩვენ ეს დავინახეთ 2012 წლის მაისსა და ივნისში. 15 მაისს დაიწყო საქველმოქმედო აქცია ლეიკემიით დაავადებულ ბავშვთა დასახმარებლად, რომელიც გულისხმობდა, რომელსაც ჰქონდა რეალურად ორმაგი სარგებელი. ერთი რომ ჩვენ ესე იგი ეს ამ აქტივობაში იყო ჩართული ეკონატურები, ეს არის ფილიპსისა და ოპლის ეკონატურები, რომლებიც ჩვენ ქსელში იყიდება და არის რეალურად ბაზარზე არსებული ყველაზე ხარისხიანი ეკონატურა, ისეთი რომელსაც არ შეგეშინდება, იმიტომ რომ შიშსაც არსებობს რაღაც სხვადასხვა საინფორმაციო წყაროები, რომლებიც ნერგავენ ამ ეკონატურების შიშს. თუმცა ამ შემთხვევაში გამოისხულია ეს ყველაფერი და ანუ ამ ეკონატურებზე გავაკეთეთ აქცია, რომ შემოსული თანხის, ანუ ამ ერთ თვეში გაყიდული ამ ეკონატურებიდან შემოსული თანხის 10%, 10%-ს ჩვენი საქველმოქმედო ფონდი გამოიყენებდა ამ ბავშვების დასახმარებლად. შედეგი იყო არაჩვეულებრივი. ჩვენ ჩავატარეთ კვლევაც, გარდა ამისა, კვლევის გარდა უამრავმა ადამიანმა მომართა კონკრეტულად მე ჩემს თანამშრომლებს, რომ აი ჩვენ სულ გვჭირდებოდა აი ამ წუთას თქვათ ეს ეკონატურები, მაგრამ ვიყიდეთ იმის გამო, რომ ქველმოქმედი. კი, აუცილებლად რეალურად საზოგადოების ნაწილი არსებობს ისეთი, რომელსაც უნდა რომ აქვს ეს სურვილი, რომ იყოს ქველმოქმედი, რაღაცა ჩადოს თავისი, წვლილი შეიტანოს თავისი და ამიტომ ეს იყო ძალიან წარმატებული პროექტი და ჩვენ შემდეგ ძალიან ესეთი კარგად დავეხმარეთ ამ ბავშვებს და ესეც ანუ ანგარიშიც გავაკეთეთ შემდეგ ამ საზოგადოებას, რომელმაც სწორედ ეს თანხები გაიღო ამ ბავშვებს. ანუ იმ კომპანიებისთვის მიმართვა, რომლებიც არ არიან ხოლმე როგორც წესი ჩართულები ამ ტიპის კამპანიებში, ერთგვარი მოწოდებაა, ხო? ესე იგი, მოდით საინფორმაციო გამოშვებამდე გავიდეთ, შევისწავლოთ სულ რამდენიმე წუთით საინფორმაციო სამსახური ქვეყანაში მიმდინარე მთავარ თემებს მიმოიხილავ, შემდეგ კი შეგიძლიათ დაგვეკავშირდეთ ტელეფონის ნომრებზე 292 1188 292 1189 და დააფიქსიროთ საკუთარი პოზიცია, როგორ ფიქრობთ, რა კუთხით საჭიროებს დღეს ჩვენი საზოგადოება ბიზნესის ყურადღებას და დახმარებას, ან პირადად თქვენ რა გასაჭიროებათ, როგორ ფიქრობთ, რისთვის გჭირდებათ ბიზნესი დღეს დაგვერეკეთ და გვერდეთ ამის შესახებ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ეს არის გადაცემა PR ფორუმი. შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად.
საღამოშიდობისა მოგესალმებით ყველას განმოგრძოთ გადაცემას PR ფორუმი გახლავართ ნინი ხუგაშვილი დღეს ვსაუბრობთ თემაზე ბიზნესის სოციალური პასუხისმგებლობა ჩემი სტუმარი თათა მორჩილაძე ახალი დათების საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელი როგორ ფიქრობთ რა კუთხით საჭიროებს დღეს ჩვენი საზოგადოება ბიზნესის ყურადღებას და დახმარებას სატელეფონო ხაზია მსმენელი მოდით მოვუსმინოთ საკუთარ დიდი ხანის გვალოდება საღამოშიდობისა მოგესალმებით თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ როგორც ჩანს არ მოხდა დაკავშირება მსმენელთან 292-11-88 გახლავთ ჩვენთან საკონტაქტო ტელეფონის ნომრები როგორ ფიქრობთ რა კუთხით საჭიროებს დღეს ჩვენი საზოგადოება ბიზნესის ყურადღებას და დახმარებას ან პირადად თქვენ როგორ ფიქრობთ რაში გჭირდება თუ ხეშად რომ თქვენ ბიზნესი თათა თუ შეიძლება განვაგრძოთ თემაზე საუბარი ახალი ნათება რომელიც პერმანენტულად ახორციელებს ხოლმე სხვადასხვა ტიპის აქციებს რომელიც დაკავშირებულია სწორედ სოციალურ პასუხისმგებლობასთან. თქვენ არც ისე დიდი ხანია დაიწყეთ ახალი კამპანია, იქნებ გვეუბნოთ ამის შესახებ მიმდინარე პროექტები და სამომავლო გეგმები ახალი ნათების. სიამოვნებით კამპანია რომელიც ამ წუთას მიმდინარეობს ახალნათებაში, ეს არის აქცია იყავი ქველმოქმედი, რომელიც დაიწყო 25 თებერვალს და დასრულდება 24 მარტს. აქცია გულისხმობს ახლა მოგიყვებით, აქცია გულისხმობს პირველ რიგში საქველმოქმედო არის აქცია და შემოსული თანხის 5% მოხმარდება სოციალურად დაუცველ ოჯახებს, სადაც მხოლოდ მრავალშვილიან ოჯახებს, რომლებშიც არის მინიმუმ 3 და მაქსიმუმ 7 ბავშვი. რაც შეეხება თვითონ აქციის შინაარსს, გარდა იმისა, რომ ეს იმისათვის, რომ ეს ყოფილიყო უფრო მომხიბვლელი მოსახლეობისთვის და უფრო აეტაცა, თქვათ, ქართულ მოსახლეობას, ჩვენი ბიზნეს, ანუ ჩვენ როგორც ბიზნეს კომპანიამ დავთმეთ ჩვენი რაღაცა წილიც, ასე ვთქვათ და გამოვაცხადეთ პარალელურ რეჟიმში 20%-იანი ფასდაკლება ამ ნათურებზე. რეალურად ადამიანი ამით აკეთებს სამ კეთილ საქმეს, ერთი რომ ზოგავს თავისი ოჯახის ბიუჯეტს, იმით რომ იხდის ნაკლებს, შემდეგ რომ ზოგავს ელექტროენერგიას, იმიტომ რომ ეს ეკონათურები 80%-იან დაზოგვას გულისხმობს ისედაც და შემდეგ რომ იმ შემოსული თანხიდან უკვე რაც ფასდაკლებით იყიდიან ეს ადამიანი, ამ შემოსული თანხიდან უკვე კომპანია კიდევ 5%-ს შეინახავს აი ამ ოჯახებისთვის. ჩვენი პარტნიორი ამ შემთხვევაში არის ქველმოქმედთა სახლი მომავლის გზა, რომელსაც უკვე აქვს ესეთი ბაზა, სადაც ეს ოჯახები ყავს თავმოყრილი, მრავალშვილიანი ოჯახები, რომლებიც აი მართლა საოცრად ძალიან საცოდავ მდგომარეობაში იმყოფება, უმეტეს მათგანს არ აქვს სახლი, ისინი ცხოვრობენ ვაგონებში, სარდაფებში. ხშირ შემთხვევაში ეს სარდაფებიც კი ნაქირავები აქვთ და ამისი გადახდის თანხაც არ აქვს. ბავშვები არიან ხშირ შემთხვევაში მშივრები, ნუ იქ საერთოდ ტანსაცმელზე და ასე შემდეგ ფუფუნებაზე რო არ ვისაუბროთ, დაუფანლები ამალი არ აქვთ ხშირ შემთხვევაში. სწორედ ასეთი ოჯახებისთვის შეიქმნა ეს მომავლის გზა და არა მარტო ეგეთი ოჯახებისთვის, მაგრამ ამ წუთას მათზე აქვს ორიენტაცია აღებული და ჩვენც აი სწორედ მაგ ბავშვებისთვის გადაწყვიტეთ ამ ყველაფრის ამ აქციის ჩატარება. შემდეგ ეს შემოსული თანხა მოხმარდება აი ამ ბავშვების არა კონკრეტულად თქვათ კვებას და ტანსაცმლის შეძენას, არამედ გავაკეთეთ უფრო სამომავლო გეგმებზე აქცენტი. ამ ბავშვებს ჩვენ შევეცდებით რომ აი ამ თანხით რაღაცა ვასწავლოთ. რეალურად ამ ოჯახებიდან ხშირ შემთხვევაში არც ერთი მშობელი არ არის ხოლმე დაცაქმებული, ან არის ერთი. ამიტომ ჩვენ გვაქვს სურვილი რომ ეს ბავშვები შემდეგ როდესაც აი ამ თქვათ იქ სახლით შეიქმნა, რაღაცა სწორედ ამ მომავლის გზამ გააკეთა სახლი, სადაც ამ ბავშვებს დღის მანძილზე შეუძლიათ ყოფნა იქ იყვებონ, იმეცადინონ. მაგრამ შემდეგ როდესაც ეს ბავშვები გაიზრდებიან და უბრუნდებიან საზოგადოებას, რომ ეს ისე ქუჩაში არ აღმოჩნდეს და როგორც ესეთი სრულყოფილი პროდუქტი დაბრუნდეს საზოგადოებაში, აი ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს თანხა მოახმაროთ არა აი ამ წუთას თქვათ მათ ტანსაცმელს, მათ კვებას და რაღაცას, რომელიც ამ წუთას ამ მომავლის გზის მეშვეობით მათ აქვთ, არამედ ჩავდოთ ინვესტიცია მათ განათლებაში. ვიღაცას იქ რაღაც ხელსაქმე ეხერხება, შეიძლება ეს იყოს ჭრაკერვა, ეს იყოს ქსოვა და ასე შემდეგ იქ ბიჭებს სხვადასხვა ესეთი თუნდაც პრევენციის ასეთი გზა მონახეთ ხო პრობლემის როგორც ეს. ანუ ვცდილობთ რომ აი ამ კუთხით დავეხმაროთ ამ ბავშვებს, რომ შემდეგ უკვე თვითონვე თავიდანვე აიღონ პასუხისგებლობა თავის ოჯახზეც და რაღაცა თავის წვლილი შეიტანონ თავისივე ოჯახის განვითარებაშიც. ძალიან კარგი საქმე წამოიწყეთ.
ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ საზოგადოებას ამ ფორმით ახმარებით სწორედ და თუ გეგმავთ კიდევ სამომავლოდ რამე პროექტების განხორციელებას, რომელიც ბიზნესის სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში სწორედ აი ამ მიმართულებაში ჩდება. კი, აუცილებლად, ანუ ჩვენი გეგმები ესეთია, რომ წელიწადში მინიმუმ ერთხელ ვაკეთებთ საქველმოქმედო აქციას, რაღაც კონკრეტულ, თქვათ, დღეს უჭირს აი ამ სფეროს, შარშანი ყოლეიკემიაზე გავაკეთეთ წელს აი ამ ბავშვებს და მომავალშიც ვნახავთ რაღაცა მსგავს სფეროს, ჯერ არ გვაქვს დაგეგმილი და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, აი ამ სწორედ ენერგოდამზოგავ სისტემებსა და ნათურებზე ვაკეთებთ ყოველწლიურად, შეიძლება ერთი არა, ორი იყოს და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ჩვენ შარშან შეზღუდული შესაძლებლობების ბავშვებსაც კი მივხედეთ, ასე ვთქვათ, კოჯოში არსებული აი ამ ბავშვთა სახლს სჭირდებოდა სენსორული ოთახი, სადაც აი ესე ბავშვები განვითარდებოდნენ, რადგან იქ განსაკუთრებით მძიმე ბავშვები არიან, თავმოყრილი და მათ ზოგიერთს საუბარიც არ შეუძლია, ზოგიერთს გადაადგილებაც არ შეუძლია და იმისთვის, რომ ისინი რაღაცა ცოტათი განვითარდნენ, სჭირდებოდათ რაღაც გარკვეული სპეციალური ტიპის სანათი საშუალებები, რაც სენსორული სანათები, რაც ჩვენ გვქონდა საბედნიეროდ, სჭირდებოდა სპეციალური ავეჯი, სპეციალური სათამაშოები და აი ამ ხრივაც შარშან დავეხმარეთ ამ ბავშვებს და დღემდე ყურადღებას ვაქცევთ, გარდა იმისა, რომ აი ეს ოთახები გავუკეთეთ, გარდა ამისა გავრემონტეთ და გაუნათეთ, ესე თქვა, საძინებლებით და გაულამაზეთ, ბავშვები, რომლებიც შედარებით აზროვნებენ და რაღაცა ისეთი ბედნიერები იყვნენ, რომ მართლა ღირს ესეთი რაღაცების გაკეთება. ამიტომ ყველას ჩვენ შეგვიძლია გავხდეთ ქველმოქმედი და საკუთარი წვლილი შევიტანოთ ამ კეთილი საქმის კეთებაში. ჩვენ ვიდრე დავასრულებთ გადაცემას, არ შემიძლია უბრალოდ არ კითხოთ, როდესაც გეგმავთ ამ ტიპის პროექტებს, რამდენად ითვალისწინებთ ხოლმე უცხოურ გამოცდილებას, ჩახედული იქნებით, გადაკექილი გექნებათ ყველაფერი. რაზე კეთდება, როგორ ფიქრობთ? აქცენტი და რამდენ დიდ მნიშვნელობას ანიჭებთ და რამდენ არის შემდეგ უკვე სფერო მორგებული ქართულ რეალობაზე. კი, რა თქმა უნდა, აუცილებლად ვკითხულობ სხვადასხვა კომპანიების, თუმცა გათვალისწინებას რაც შეეხება ალბათ უფრო ჩვენივე პარტნიორების გამოცდილებას, როდესაც მაგალითად გეგმავთ სხვადასხვა ესეთი სოციალური პასუხისმგებლობის აქტივობას, რა თქმა უნდა, ჩვენს პარტნიორებსაც ვაცნობებთ ამის შესახებ და რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს, მინდა გითხრათ, რომ ახალი ნათება ბევრად უფრო აქტიური აღმოჩნდა ზოგიერთ იმ საერთაშორისო უზარმაზარ კომპანიასთან შედარებით, რომლებიც არიან ჩვენი მომწოდებლები და პირიქით რაღაცები იყო ისეთი, რომ ჩვენგანაც გადაიღეს. თუმცა არა, რა თქმა უნდა, მათაც აქვს, მაგალითად Philips-ი ამ კუთხით გამოირჩევა, რომ ნუ ისე გიგანტი კომპანია, რომელსაც აი მართლა თუნდაც ის რომ ნამდვილად და ძალიან ბევრ რამეს აკეთებს ამ კუთხით და მათი გამოცდილებაც გამოგვიყენებია, რა თქმა უნდა, სხვადასხვა მაშინ, თუმცა ძირითადად მაინც აი ადგილობრივად გეგმავთ აი ამ იმ წუთას რა ხდება ქვეყანაში და როგორი საზოგადოების საჭიროებებსა და რეალობაზე ხართ მოკლედ მორგებულები. ძალიან დიდი მადლობა თეთა მურჩილაძე გახდეთ ახალი ნათების საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელი. დღეს საუბრობდით თემაზე ბიზნესის სოციალური პასუხისმგებლობა რას უნდა ემსახურებოდეს, ვისთვის უნდა კეთდებოდეს ესა თუ ის პროექტი, გავიგეთ რომ შეგიძლიათ გახდეთ თავადაც თქვენ ქველმოქმედი და დაეხმაროთ იმ ადამიანებს, ვისაც ჩვენგან შეწება ნამდვილად სჭირდება. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, უღრმესი მადლობა თეთა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. გახდეთ დიდი ხუგაშვილი, გადაცემა PR ფორუმის პროდიუსერია ნატალია თეთრაშვილი, ამ გადაცემას თავად კი PR კლუბის მხარდაჭერით გთავაზობთ. უდიდესი მადლობა ყურადღებისთვის და საუკეთესო სურვილებით მომავალ საეთერო შეხვედრამდე გიმშვიდობებით. როგორ აამუშაო შენი იდეა? როგორ დაგეგმო შენი წარმატება? როგორ დაეუფლო ურთიერთობის ხელოვნებას? შემოუერთდი ჩვენს ფორუმს, შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. რადიო იმედზე.